ვიდეო, რომელიც ქართულ YouTube-ზე არასდროს არავის გადაუღია. წარმოიდგინე ზიხარ სტრიმზე და უცებ. მალე გავიგე ქართული ბიჭო. ეხა გონიაც რაღაცა ფონი ჭალის ეს ოპერაციისთვის. ბიჭო, ბიჭებო, ჩვენები მოიწიეთ აქით. ჩვენ როგორ გვშით ეხა, ჩვენ შევდივართ როგორც მესაზღვრეთ, როგორც გაურკვეველი დაჯგუფება, ვერ ხვდებიან ვერ მათ. ის გქონდეს რა, რომ ანუ ხელები უკან დაწექით რაღაცა. არა, ეგ თავისთავად, მაგას ბზანებას როგორ გასცი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. ხო, მაგიტომ რომ გაურკვეველი ჯგუფი რა. მაგიტომ დავშეკითხე, რომ ვერ გაიგონ ვინ ვარ. მაშინ ძმებო მომისმინე, პირველი კაცი გავდივარ, მეორე კაცი სად იყო ჯბუკა რომ მომყვებოდა სტრიმს ვინ თიშავს? შენ თიშავს სტრიმს. შენ შემოდიხარ, აი შენ შეხვალ თუ არა, ეგრევე გადიხარ წინ. გამიგე წინა მხარეს გაკონტროლებ რა. თქვენ გახართ კარებში, იარაღი არ დაუმზადო შენ ხო ვიზომბო არავის. როგორც კი მილოვა გამომყავს და სვამ გარეთ, თქვენ დავაი გარეთ, გარეთ როგორ გიყოთ ყველანი რა. ეს იცანით? ეგ მაკიდა შეყმეო. მეც მე რატო არ დამიძახა ბიჭო? შენ უეჭველი დაიწვევი ბიჭო, აი რაღაც გამორჩეულად ხარ. რევა შენ უეჭველი დაიწვევი. კარგად აიწევი მასკა. აირიე ბიჭო, არავის ბიჭო. ჩანთარ ესენი. რაკიც ისეთია. კამერა რო გამოიყვანე, გამოიყვანე. დაცვა გამოვიყვანე. ხო. კაი, ეხლა მე შევადები, დაცვა გამოვიყვანე და მე შევადები. კი. პიზდეცი იქნება. უკან დასახევი გზა აღარ არის. არც უნდა იყოს. 3 2 კაკიმ დაცაბა. კაკიმ დაცაბა. კაკიმ დაცაბა. დავაი! რაზე გავაჯუქე? დაწექი ძირს. ძირს. აქ, აქ. რაზე? რაზე? და ბიჭო, კიდე დაიწყებ ყალევების აპარატს? მოგიტყა YouTube-ი ბიჭო. ადექი! ბიჭებო, არ უნდა გვიწყინო ყელე ბოზიშვილი იყო ჩემი ძმა ხარ. მოიცა მე ანუ შენ იყო ეფექტი? ამა დავიჯერე რა. ბიჭო, სტრიმი გაითიშოს, არა? არის პროსტა YouTube-დან რა გათიშო. YouTube-დან გაითიშოს, ხო, წერე მშვიდობა. რევაზა სად არის? ეს არის იმენა რა გითხრათ, ჩემი. არ გონდა ახალი დამქნათ რა. იმენა მაგარი იახერისტე, ხო? რა ვქნა? არ მინდოდა თქვა ესე რომ გამეცარი ცხოვრებაში. თან ერთი ტრეკი ხო ჩავწერე, ჩემთან ფული აქვს აღებული. ჩვენ ამ ყველაფრის დაგეგმაში ვეხმარებოდა ალფა, ვიჰაბი, ბიჭები პროფესიონალები არიან და შეავტყვეთ კიდევაც. ეს არ გაიმეოროთ პროსტა რა, აი ისე ვინერვიულე. აი ერთი კვირა გვეგმავდი და იმენა განვიცდიდი რომ ვიღაცა ცუდად არ გამხდარიყო და ვიდრე ყველაზე ნაკლებად მეგონა ის გახდა ცუდად, მაგრამ მოკლედ რა. შეიყავი არასწორი. Airsoft ჯორჯია დაგვეხმარა. იმის ხედავთ, ამ იარაღებს, სათამაშო იარაღებია, ეგეც იცოდეთ, ნამდვილი არა, იმიტომ რომ რისკების დონე მინიმალურზე დავიყვანეთ და გაიხარეთ რა. ჯიგრები ხარ და მოკლედ შემდეგ ვიდეომდე. ბახ ბახ ბახ. ვიდეოს აღწერაში არის Ride Guys-ის ლინკი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიწეროთ და უბრალოდ დაელოდოთ სიახლეებს. ხო, გასეთ. ხო, გასეთ. ხო. მაგარი ყლეობა მოხდა, ბოძის შვილი ვიყო რა. რა მოხდა, ბიჭო? თავიდა ძმა, ედრიოს ველოდებოდი, ხო აზე ხარ, მე გაქცენია ძმა, ვიღაცა ბავშვები შემოვიდნენ, თავიდან რა ტყის ტყავდნენ, ხო აზე ხარ, 1-6 14-15 წლამდე კაროჩე რა, ტყის ტყავდნენ რაღაცებს, ლადო და რაღაცეები, ხო აზე ხარ, დოთიაც აქ არის, აქ იყო რა, და მე და დოთიაშვილმა წამო სიგარეტი ვიყიდო და გავედით, მოვედით, ჩემი დედა შევეცი, 5 წუთში მოვედი, დედის მუტელი მოუტყნე თელ ბარბერშოპს, ქსენიამ დარიგა პოლიციაში. მაიცა, ბარბერშოპს დედის მუტელი მოუტყნეს, რას ქვია? ნემერები და რაღაცეები სულ დალეს, ეს ლეპტოპი დამტვრეულია. ლეპტოპი დამტვრეულია? და აქ მოთმული თელ ბარბერშოპს, ბრატ, გამოუყნებ რატო, ბიჭო? ვერც ერთი ბავშვი ვერ დავიჭირე, ბრატ. მე კაიფები, ბიჭო, ჩემი დედა მოტყნე. ბიჭო, რა მაქვს საკაიფო? ერთი წამით და ბარბერშოპი მარტო დატოვეთ ამ დროს? ბარბერშოპი როგორ დატოვეთ, ბიჭო? აქ იყო ძმა ქსენია და ანინდრიუს ჭრიდა ძმა და მაგ დროს, კაროჩე, ეს ყველაფერი მოხდა და რომ მოვედით დედის როჯი ქონა მოთმული ძმა. რას გეხა ჩემი დედა ვარ, რას გეღადავები, ბიჭო? მაგეთ რაღაცაზე დაგირეკავ და გეღადავები? ბიჭო, პროსტა რა მომენტში მოხდა, ანუ მარტო იყო ბარბერშოპი თუ რატო? ბიჭო, მარტო როგორ იყო? მე და დოთიაშვილი გავედით მაღაზიაში. ვიღაცა ყლებავშები შევარდნა და დედა მოუტყნეს ბარბერშოპს, ვარ მთელი ბარბერშოპი დალეწილი. ბიჭო, ერთ წუთი, ეს ბავშვები რომ შემოვიდნენ, შენ მაგ მომენტში იყავი? მე ამ მომენტში ვიყავი, შემოვიდნენ, მეც ყველაზე ხარ ლატირაკი ბავშვები არიან, ზიპერას ვეძებთო რაღაცა ვარ. ვეძებთო რას ნიშნავს, ბიჭო? ერთი წამით მაიცა. ალო. გამარჯობა. გამარჯობათ. გიორგი გვიანიძე თქვენ მზადებით? კი, მე ვარ. პოლიციიდან გაწუხებთ. გაუმარჯოს. ყორდობის სამართალოს მთავარი სამართალოდან. გაუმარჯოს, ხო. ბატონო, თქვენი საკონტაქტო. ხო. მოკლედ შეტყობინება შემოვიდა ჩვენთან. დიახ. ბარბერშოპი მერაბ ლექსის პირველ ნომერში იმყოფება, ხო? ხო. ერთი ბარბერშოპი. რა ხდება, შეჭირ? პირველ ნომერში იმყოფება, გაიტერთო. მაიცა, ერთ წუთი ძმაო, ბოდიში რა. მე ხა ვარ გადაღებაზე, რას ქვია, გაძარცვული არის, ანუ ღია ჩვეულებრივად ფუნქციონირებდა ბარბერშოპი და აი ესე დღისით მზისით გაიძარცვა ბარბერშოპი? გამძიება მიმდინარეობს 160-173 მუხლის მიხედვით. დაკავებული არის ორი პიროვნება. გარე კამერებიდან ამოვიღეთ ვიდეოფიქსაცია. ერთ-ერთი კიდე არასრულწლოვანი. გამოძიება მიმდინარეობს? ბოლოს როდის იყავით ადგილზე და ვინ დახურა? რავი ძმაო, გუშინ ვიყავი. ეხა დღეს პროსტა მივდიოდი გადაღებაზე ვარ და ფიზიკურად ვერ ვისქენი, რა ქვია, ვერ მოვიცალე რა და რავი ძმაო, ანუ რა. რავი, ბარბერშოპში დაყენებულია ერთი წამით რევას ბოზიშვილი ვიყო რა. ბიჭო, გითხარი, რა? ერთი წამი. დავიძაბე ძმა, ერთი წამი. ბიჭო, ერთი წამი დამაცადე ძმაო რა. ვინც ჰქონდა გასაღები ან წვდომა? წვდომა ალბათ არ ვიცი. ანუ ნახე ძმა, შენ სახელი რომ მითხრა შენ სახელი რომ ნიკა ძმა. პრენკი ბაბუ! ო რა უქნე? პრენკი იყო. ეს ვისი ვიდეო, რომლის ვიდეო? ჩემი. ვერ დადებ ამას. რატო? გეუნები ვერ დადებ. რაზე? გამორიცხულია. რაზე გაბრაზდი? ბიჭო, ჟოსტკი იყო ვიცი, მაგრამ უნდა ჩამეხუტო. შენ თავს ვიცი, რომ ყველაზე ჟოსტკი იყო, რა. მე, ანუ შენი არხის დედა შევეცი მე რა. გამოვყალე. მომისმენე, გასეტავ, ორი წამი გასეტავ, გთხოვა რომ სამსახურიდან თუ გამაგდო, ჩემთან უნდა არა, ვიყო. გასეტა მე ეკავს რას მეუნება, იცი? ბოზის შვილი ვიყო ეგეთ რაღაცაზეო როგორ მოგატყუებო რა და კანკალებს და ბარბერმაო პოლიციაში და გამომძიებელი როგორ მოგწონს იქით? გამომძიებელი როგორ მოგწონს იქით? მაფარა. პოლიციიდან დგა. გაიგეცი მაფორჯო. ჩემი ძმა ხარ. რო დამირეკა მეუბნება რომ კაროჩი ნახე რა ყლეობას მეუბნება რა ეხა ხო არ გესმოდათ ნახე რას მეუბნება. ვიცოდი ჩვენ ახალი გოგო. ისო კაროჩე პოლიციაში დარეკაო ყველაფერი დალეწილიაო და ყველაფერი წაღებულიაო და მეთქი მიზეზი რა არის და მიზეზი არის არაფერი ვაფშე. მე დავტოვე. გესმის? დაურეკე იმას რა ქვია პოლიციაში დაურეკე კაროჩე და სამართლო მოვა ეხა რა ცოტა ხანში და დახვდე მურად რა. ანუ ქსენიამ რო დარეკა, ანუ სო მორჩა, მაგით ყველაფერი და ანუ აღარაფერი აღარ გავაკეთო? რატო დატოვე ვაფშე ბარბერ? კაროჩე ეხა მოვა და დაელაპარაკე ძმურად რა. ბიჭო, უეჭველი ეგ უნდა დახვდეს, სახელდაგვარი ხო მაგისი უთხარი წეღან შენ. ხო. რომ დაგხვდებაო ხო და მიდი გეხვეწები რა. მიდი გთხოვ რა. კაუთი, ეხა მაფურა ურეკავს. ჩუ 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 მაფურა ურეკავს. ჩუ ჩუ ჩუ. დაშვები გასაგები. ბიჭო, რა ხშები ძმა და ეხა ამ დამიეკა ეხა რომ დავრეკეო პატრონში, ყველა რა მოვიდნენ. მოტყუდა? გამოტყუდა პოლიციაში დავრეკეო ძმა. ბიჭო, შენი სახელი გვარი უთხრა, ხო? თუ არა? ხო. არ ვიცი ეხა მაგდენ. აბა შენი სახელი გვარი. ბიჭო, შეიძლება მაგაზე ჯარიმა დაუწერონ ყოველ გამოძახებაზე. მე რატო გამოაძახებიე ძმა, მე რა შუაში ვარ. მე ურეკავდი, მე ვაფშე არ მე ურეკავდი და არა იყო. ოფიცერი რევას ნაჭყებია გაწუხებთ, გამარჯობა. რა ხდება რეზო მითხარი, პოლიცია არ დამადგეს მოცი შუშებებო. კაროჩე, გასეთ. სამსახური დაკარგე, მაგრამ თესლი ვიდეო გამოვიდა, მადლობა. შეყლეო შენ. შეყლეო, ყველაზე ყლე მენეჯერი ხარ ვაფშე ძმა. დღეს ობობა დამადეს, გველი შემომახვიეს, დამუტლეს. რა ვიცი ძმა, კიდე რომელი ტარაკანა, რაც მე ტარაკანა არაა, ეგ არის ამხელა რაღაც ყლეობა. ხანა დამაწრევინა, ამდენი ხანი ვაფშე ტყუილად გავწელი ნეტა პირველი რატო არ გავარდი? დამირეკეს ბარბერშოპი გამიძარცვეს და რა ვიცი ძმა, მადლობელი ვიქნები თუ აი ხა სადღაც ყლე არ ჩამოვარდება და არ დამეცემა თავში. დიდი მადლობა გამოგიწერეთ ჩემი. ის კადრები, რაც ვიდეოში ვერ გამოვიყენეთ ან არ გამოვიყენეთ, შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ Discord ჯგუფში, რომელსაც ხედავთ ეკრანზე. და ასევე იქნება ვიდეოს აღწერაში. ეკრანზე ხედავთ ჩვენი TikTok-ის გამარჯვებულებს, გამოიყენეთ ჰეშტეგი #NewLC4 და საუკეთესო კლიპერებს და ედიტორებს დავასაჩუქრებ შემდეგ ვიდეოში. წარმატებები!